ანუ მიხეილ გენ სტუდიაში დიდი იმედებით ეგება რამე შეიცვალოს საუკეთესო წინაკვირების პროგნოზს 23-ის ამბავი არ შეიძლება ჩემი დაბადება უნდა იყოს ყველაფრის საწინდარი გერჩხებებო შეგოსნებო შენს დაბადების დღესა აბა გითხარი 20 ივლისს არის ჩემი 20 ივლისს არის შენი წინა გაქვს ჩემი ასე ჩემი ზუსტად იმ დღეს გაქვს როდესაც ყველაზე კარგი პერიოდი იწყება არის აი მე უნდა გავშალოთ ესე აი და ეხლა მოკლედ ეხლა პირველ რიგში ახლა რო გითხრათ რაღაცა ახლა დადებითი ჯერ ნუ მომთხოვთ 20 ივლისამდე ნუ მომთხოვთ 20 ივლისამდე პერიოდი რთულია ამე კარგი არ არის ხედავთ რა ხდება ხო გინდა რუსთავი ორთან დაკავშირდეთ გინდა სხვაგან იძაბება სიტუაცია ხო რთულდება პიკი არ არის ესა თქვენ აი ეხლა ზუსტად შემდეგი კვირა იქნება კიდე ლიერი პიკი და ჩვენ გავდივართ რას დაბნელებების დერეფანს. ორში ჩვენ ქონდა რა ახალ მთვარეობა და მზის დაბნელება, 17-ში გველის მთვარის დაბნელება და სავსე მთვარეობა. ეს არის ორკვირიანი დაბნელებების დერეფანი ყველასგან ითხოვს განსაკუთრებულ სიფრთხილეს. ეს არის კოსმიური გამოცდა ცდუნებებზე. აყვებით ცდუნებებს, ეს არის ტყვილების პერიოდი. არ უნდა აყვე უცნობ ადამიანთა დაპირებებს ყველა სახის პიარებს. ეგ ზოგადად არ უნდა აყვე არასდროს ჩემი აზრით. მაგრამ ეხლა არის გამძაფრებული ზურ ამაშია საქმე. თორე ჩეულებრივად გასაგებია, მაგრამ სხვა დროს შეიძლება პიარიც კი ძალიან სასარგებლო იყოს. ეხლა სამიხელ ზურანდასა სწორად კითხვა და უნდა ჩაგეკითხოთ ისე. ეს არ არის პიკი და კიდე უნდა ველოდოთ გართულებას თუნდაც პოლიტიკურად წარეზე და ასე შემდეგ. ჩვენ არ გაგწოდება. აი ეს ორკვირიანი დერეფანი არის პიკი ამ პერიოდის და 20-ის შემდგომ დაიწყებს სიტუაცია დამშვიდობას და ჩვენებთან 20-მდე რა ხდება? არაფერი, ის უკვე ნეიტრალური პერიოდია, გარდამავალი, ნელ-ნელა ჩაცხრებულ ჩაცხრებულ. რა დავიძინოთ არ შეიძლება? ეხლა არა, ეხლა დაითვალისწინეს ურა ერთი რამ, ვინც დასაჯელია, ის დაიჯება ამ პერიოდში თავისი შეცდომების და არასტორის ხომ. ამ სამართლიანი აბა როგორ შემთხვევა გაფერხდება, მაგრამ ზოგიერთი მიიღებს კოსმურ საჩუქრებს. თუ შენ წინა მაგალითად სავსე თვარეობის და კი არა უფრო მზის დაბნელებიდან აქამდე იარეს სწორი ევოლუციური გზით, სულის განვითარების სწორი გზით და ეგრეთ ისე მაშინ მინდა გითხრა რომ მაშინ ახლა მიიღებ კოსმურ საჩუქრებს ზოგმა შეიძლება პირიქით პრემია მიიღოს ზოგი უცხოეთში წავიდეს საინტერესო წანდადება საინტერესო სამსახური ბევრი სასიკეთო ამიტომ არ გვეგონოს რომ ეს არის ხოლმე ნეგატივი არის პოზიტიური პერიოდი ამას არის გამოცდა ზოგი კოსმიური გამოცდის პერიოდია თუ ნეგატიური მოხდა ესეც კარგია იმიტომ რომ თუ არ ყოფით არ ექნა როგორ ისწავლით როგორ შეიცვლით საკუთარ თავს როგორ გაგდებით ახალგაზრდაზე ამას შეასაკმე. თავარი არ იყოს ეს ნეგატივი საჩუქრები ჯობია დასჯას. გადასარევია. გადაუდებდა ჩემთან. ეხლა პირველ რიგში ესე მე მინდა თქვა, რამდენიმე ნიშანი მინდა გამოყო ამ კვირაში განსაკუთრებული ყურადღება, ესე იგი ვინც დაიბადა მესამე დეკადაში ეხება ეს პირველ რიგში თხისკას, ეხება კირჩხიბს. მესამე დეკადა ნიშნავს, რომ ეს არის ბოლო 10 დღე, ანუ დაუშვათ აი 13-დან 23 ივლისამდე. აი კირჩხიბები, ხო? აი ამათ ეხებათ, შემდგომ ეხებათ ამ კვირაზე ელაპარაკი, შემდგომ ეხება ვერს და სასტურს, განსაკუთრებული ყურადღება. ტრავმული, ავარიული სიტუაციები, პრობლემური კონფლიქტური ტენდენციები მატულობს მაცხოვრებაში. მეორე დეკადის მშვილდოსნები, ასევე ქალწულები, ტყუპები, მათ და თევზები, მათ განსაკუთრებული ყურადღება მათი მოტყუების თელობის, არასტორი ინფორმაციის ტენდენცია მოიმატებს. ამიტომ ყველაფერი გადაამოწმონ. პირველში ეს აღნიშნოთ. შემდგომ, გონების და ინტელექტის მართული პლანეტა დღეს მერკური 8-ში ხდება უკან მოძრავი 1 აგვისტომდე. რას ნიშნავს? საცობები გზებზე, ტვინის ძალიან ცუდი მუშაობა, ადამიანს ებნელდება ტვინი და ძალიან ცუდად აზროვნებს. პლუს ამას კომუნიკაცია რთულდება. შესაბამისად, შეხვედრებისთვის, მოლაპარაკებებისთვის, მოგზაურობისთვის მეტის რთულეების პრობლემების პერიოდია. აქ მეტის რთულეები შეექმნება ყოველივე ამას. ამიტომ 1 აგვისტომდე ძალიან მთხილად განსაკუთრებით საჰაერო ფრენასთან თუ ის დაკავშირებულია გადაჯდომასთან რომელიმე სხვა აეროპორტში. შეიძლება ბარგი დაიკარგოს, შეიძლება ეგ დროულად ვერ გაფრინდეთ, გაწვალდეთ, ინერვიულობთ და შეგო. ეს ტენდენციები 1-ამდე მატულობს და ეს გავითვალოთ. პირდაპირი ფრენები ხალ ხო? ეს გავითვალოთ. ეხლა შეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს. დაიწყოთ ცეცხლოვანი ვერძით. როგორ იქნება ეს კვირა ვერც და უმრავლესობისათვის ვერძე, ბო, ენერგოტონუსი თქვენი დაბალია, იმუნიტეტი დაბალია, არ გაცივდეთ, არ გადაიღალოთ
არის მოქმედებს თავი დავანებო შეიძლება თავის კივილებმა უძილობებმა იჩინონ თავი და რა თავარია ნერვებმა მოგიშალო ისეთ ფაქტორებმა როგორც არის საკუპაცხოვრებო პრობლემები უცებ დაიშალა პროგრამული სისტემა გაფუჭდა კომპიუტერი საკუპაცხოვრებო რაღაც საგნები მოიშალა რაც დამატებით ფინანსურ ხარჯებთან იქნება დაკავშირებული და ნერვები მოხდება დალეცი მე რა გაფუჭდება ეხა რა შეეხება კუროს ტონუსი მაღალი აქვს. აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ჯანმრთელია, მოდით ასე ვთქვათ, მაგრამ რა პრობლემაა? ემოციური არასტაბილურობა. ადვილად ღიზიანდება და აძლევს ისეთ რეაქციას პატარა ძულმაზე, რაც კუროს საერთოდ არ ახასიათებს. ამიტომ ყველაზე დიდი კონტროლი საჭიროა ემოციას. აქ საქმეებს ნუ გარჩევ, ნუ სახლში, ნუ სამსახურში და ეცადეთ რეაქცია თქვენი მოაწესრიგოთ და კონტროლ ქვეშ დააყენოთ. როგორც ხელშემშველი ფაქტორი ტყუპებო. ხალატის ალბათობა ყველაზე მაღალია. მათ შორის ესეთი პარტნიორებისგან, რომელსაც განსაკუთრებით ემდებოდით. ამიტომ ძალიან მთხილად მიაქციეთ ყურადღება, რა ხდება თქვენ ზურს უკან, თუნდაც პარტნიორთა მოქმედების ხრიდან. ზედმეტ ინფორმაციას ნუ გასცემთ და გახსოვდეთ, რომ თქვენ ხართ ის ნიშანი, რომელსაც ილუზიის აყოლა და ზედმეტი ფანტაზიების ჩართვა ეხლა მხოლოდ და მხოლოდ იქნება მისთვის ხმო პრობლემების და უსიამოვნების მომტანი. ამიტომ დამიწდით, რეალურად შეხედეთ ცხოვრებას და მხოლოდ ესე იმოქმედეთ. გერჩხებებო. ახლა რა სოკოლია თქვენი დროა? მზემა ის თქვენ ზოდიაქო შეუბრალოდ გიფუჭებთ საქმეს ის, რომ იგი ოპოზიციაშია 180 გრადუს კრავს ბოროტ პლანეტებთან, სატურნთან და პლუტონთან, რომელიც თქვენ საწინააღმდეგო ნიშანშია თხის ქვეშ. ან პლუტონს ხო ჩამოართვეს ეს პლანეტობა? რაღაც გინდოდა ეს? არა, ჩემო კარგო, ესე ვიღაცამ ჩამოართვა, ხე კოსმოსი არ ართვებს თავარი ეგ არის. ამიტომ ჩემო კარგებო, ესე ენერგო ტონუსი, მაღალია შარმი, მაღალია თქვენ ხართ აქტიურები, ენერგიული ინიციატივა კი ბატონო, მაგრამ რადგან საერთოდ დედამიწის ენერგეტიკა ნეგატიურია და თქვენ სირულიო ნევროზიანი ადამიანების ალბათობა მატულობს. ამიტომ თქვენს გეკნებათ კოსმიური გამოცდები რა კუთხით? პრეტენზიები თქვენ ახლობელთა მხრიდან, პარტნიორთა მხრიდან ზედმეტი, ისინი გარკვეულწილად კოსმიურ გამოცდას უწყობენ თქვენს კეთილშობილებას და მოთმინებას. ამიტომ ზოგიერთმა შეიძლება ვერ გაუძლოს ამას და სასამართლო პროცესებამდეც კი მივიდეს ეს საკითხები. ნუ ენდობით უცნობ ადამიანებს, ნებისმიერი ინფორმაცია გადაამოწმეთ, მაგრამ მთლიანობაში მაინც ყველა ეს წარმატებულები ამ კვირაში ისო თქვენ ხართ. ეს გაითვალისწინეთ. კიდე კარგი, კიდე კარგი. მეტად ტონუსი მაღალი გაქვს და მაინც ეგბლიანობის ტენდენცია გეხმარებათ. თან ინტუიცია მზარდია, რომელიც ახლა თქვენთვის ყოველთვის დამხმარე ფაქტორია. რა შეეხება ლომს, აი ვისა ყველაზე რთული პერიოდი. ახლა ლომებო, გასაგები ემპერატორები ხართ და არ გიყვათ, როცა რაღაც ნეგატიურს მოგახსენებენ და კიდე ყოველთვის პოზიტიურ, ახლა ყველას უნდა ლომს განსაკუთრებით ემპერატორია, ხო? მაგრამ ამჯერად მე მინდა რომ გაფრთხილდეთ. შვიდჯერ გაზომეთ ხელ კარჩე. ამ პრინციპით იმოქმედეთ ყველა დაბალი ენერგოტონუსი წლების განმავლობაში გაქვთ აქ. ეს იწვევს ემოციურ გაუწონასწორობას, გაღიზიანებას, კონფლიქტურობას, მითუმეტეს თქვენი ნეგატიური თვისებების სიზარმაცი, უკაერათობა, სულსტრაფობა, ეგოიზმი, დიქტატორული ტენდენციები განსაკუთრებით გვივდებიან და ამას ემატება ფარუმტერთა ჭორების, ინტრიგების განსაკუთრებული ზეგავლენა თქვენ საწინააღმდეგო აგურება. დღეს შეიძლება გახდეს ეროზული პრობლემების საწინდარი. ამიტომ ძალიან მთხილად ეს კვირა, შემდეგი კვირიდან უკვე იგზნობთ, რომ ენერგოტონუსი თანდათან უმჯობესდება თქვენი და გონება განსხვავდება. კალწულებს თხოვ ძალიან დიდი სიფრთხილე მოგზაურობისას და მგზავრობისას ყურადღების მოდუნების ტენდენცია მატულობს და კალწულთა ეს თვისებები ცნობილი პირდაპირ შუბში და ზოგჯერ კრიტიკულად და სარკასტულად ეს გახდება სეროზული კონფლიქტების და უკუჩვენების ფაქტორი, იმიტომ რომ თქვენ ყველა წვრილმაზე შეგეძლიათ აქ ადამიანს პირდაპირ მიახალოთ, რასაც ფიქრობთ და ამიტომ მე გთხოვთ, ჯერ მოდით შვიდჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით სანამ რაიმე სიტყვით, რათა ეს არ გახდეს კოლეგებთან და ოჯახის წევრებთან შემდგომ არასასურველი კონფლიქტის ამავე. თუმცა ტონუსი მაღალია, ენერგიულად გრძნობ თავს, შრომისუნარიანობა მაღალია, მაგრამ აი ეს ნეგატიური წყალქვეშა დინამიკები ითხოვენ ყურადღებას. სასწორებს მაქსიმალური სიფრთხილე, რატო? ნუ გათქვათ საიდუმლო ინფორმაციას განსაკუთრებით კოლეგებთან. მომენტურად გამოიყენებენ თქვენ საწინააღმდეგოდ. ეს არის პერიოდი რთული, ენერგოტონუსი თქვენი დაბალია, ნებისმიერი ინფორმაცია გადაამოწმეთ, უმჯობესია კი ინდივიდუალურ შემოქმედებაზე გადასვლა და არა კოლექტიური ძალისხმევა, რაც პრობლემის მომტანი გახდება მხოლოდ და მხოლოდ აკონტროლე თქვენში სულსტრაფობა და ფულის უკარათო ხარჯვისადმი მიდრეკილება, როგორც ხელისშემშლელის კორუსული ფაქტორები. მორიელს თხოვრას ტაქტის და მეტი დიპლომატიის გამოვლენა. იმიტომ რომ ეს ნიშანი ახლა ენერგიული, აქტიურია, მეომარია, მებრძოლია, გასაგებია და გონია რომ ყველაფერი მის ხელთ არის. სინამდვილეში არა. კი, ინტუიცია მზარდია, ორგანიზატორული ნიჭი, მონაცემები კარგია, მაგრამ შეცდომების ტენდენცია მაღალია, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებით გონია რომ მას ყველაფერი შეუძლია და შეიძლება შეცდომები დაუშვას. თუ რაიმე ნიშნულოვან პროექტში არის ჩართული კიდევ ერთხელ თხოვ
კარგი სპეციალისტები გვერდით დაიყენოს, საიმედო ადამიანები და კარგი აუცილებლად ადვოკატები. სხვანაირად შეიძლება სეროზული შეცდომები დაუშვას, მათ შორის იურიდიული კუთხით. და განსაკუთრებული სიფრთხილე ახლობლებთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ზოგიერთი მისი გამონათქვამი და მოქმედება და ზედმეტი პირდაპირობა ძალიან აღიზიანებს ადამიანებს. გარკვეული დაძაბულობის კონფლიქტების მომენტი ამის შედეგად შეიძლება სამსახურებრივ სფეროშიც შეექმნას. ამიტომ ამ თვისებებს მიაქციოს ყურადღება. შილდოსნებო, აბა, ფინანსური პრობლემების ტენდენცია ჯერ კიდევ არის, თუ რამე გადასახდელი ჩემოთარ ჯარიმების სახით და შემდგომ აუცილებლად დროულად გადაიხადა ყველაფერი. ძალიან კარგი, მაგრამ ზოგიერთ შილდოსანი ხო იცი როგორია, გაახსენდება წლის ბოლოს. რა და ეხლა ამის პრობლემა. ესე იგი მე გთხოვრას. ენერგოტონუსი მაინც შედარები დაბალია, ნუ გადაიღლები შილდოსნებო. კარგი იქნება ქურთიერთობა ბუნებასთან, კონტაქტი ხელოვნებასთან, სასიკეთო პოზიტურ ემოციებთან. არაფერი ახალი, მნიშვნელოვანი განსაკუთრებული კი ბატონო, ა ჟილბერტო პატივიცად მოусმინოთ მის სიმღერებს და ასე შემდგომ. აი რაღაცა პოზიტივში უნდა გადავიდეს, იუმორთან ურთიერთობა გესმის. აი ეს არის საჭირო, იმიტომ რომ ახლა სარეშკო მოქმედებები და ყველა სახის მნიშვნელოვანი პროექტების დაწყება ჩათვალე რომ ფაქტობრივად წარუმატებლობის მთავარი ფაქტორია. შვიდად წნარად გავიაროთ ეს პერიოდი, თუ მოგზაურობა, მაინც შორეულ მოგზაურობას თავი დავანებოთ, სადმე აქ ახლო ბუნებაში და ვისიამოთ. აი ეს იქნება იუმორი. ხო, იუმორი თუნდა შეხედოთ. ამას რა უჭერს? კითხებები დიდო სტატები არიან იუმორისა, შეგიძლიათ წაიყვანოთ ეს სიმბოლება. თუ ჯამბაზი დაჭირდება, მართალია, ვატყუარებიც არის, მაგრამ იუმორი ფანტასტიკი. იუმორი გარკვეულ ხო, მაგას ვერ გაიქცევ. ბატონო ხო, ასე ხშირად თუ გაიმეორებთ იმას, რომ ჩვენ მატყუარები ვართ, არც მეტი, არც ნაკლები, ქრონიკის წამყვანი ვართ, არავინ აღარ დამიჯერებს არავის, არავის არ გაწყობს. ხა ქრონიკის სამყარო ხა იმითაც დაგიჯერებენ თორე ის უკვე ცალკე შენი ნოუ-ჰაუა. თქვენ ძალიან კარგი რაღაცას ამბობთ. გადაამოწმეთ ინფორმაცია. ხო ზოგადად არა მარტო დღეს და ხო, ამიტომ ყველა ზოგადად უნდა გადავამოწმოთ ინფორმაცია. არა, არა, კარგი, საქართველოს მართავს ლომი და საქართველოს ეზარებად ლომის სიზარმეს და გამუნდა თუნდაც გადამოწმებაც კი, ესეც ხო პროცესია, ხო? ამიტომ ამბობ ზოგადად კარგია, მაგრამ რა შეგინდა ხა ცეცხლის ნიშანმა გადაამოწმოს, მე საქმე არა. შეიძლება ქალწულმა გადაამოწმოს და თხის კამარა. ამოთ რასო ესე ნიშიატერა. რადგან ახსენეთ თომოვას აუცილებლად ეს არის ნიშანი რომ ეს ახლა ხდება აქტიური ენერგიული ინიციატივიანი უდაოდ მაგრამ ახსოვდეს ტრამბულობის ავარიულობის ტენდენცია მაგალია ფრთხილად საჭესთან და კონკურენტული ბრძოლა ძლიერდება ამიტომ სამსახურში თუ ის შექმნის კომპლექს და დაძაბულობას შეიძლება ხელმძღვანელთან დაემსახუროს საკმაოდ ასე ვთქვა ცუდი დამოკიდებულება და შეიძლება დაუჯდეს სამსახურის დაკარგვათაც კი და ეცადოს მანიპულირებას თავი დაანებოს სხვა ადამიანებთან მიმართებაში ეს ყველაზე ნეგატიური თვისებებია მაშინ ნებისმიერ პრობლემას გადასწყვეტს. მერწყულისთვის საკმაოდ რთული პერიოდი, ისაც მას ყველაზე მეტად უყვარს თავისუფალი იმპროვიზაცია. აი აქ სწორედ კერჩხები უზღუდავს ამ იმპროვიზაციის საშუალებას და ჩარჩოებში აქცევს. ამიტომ ის ცუდად და უბედურად გრძნობს თავს, თან საოჯახო პრობლემები, ფინანსური პრობლემები მეტად ჩენენ თავს, სულსტრაფობა შეესწოვებს საშუალებს. ამიტომ საუკეთესო დრო ნამდვილად არ არის ახალი საქმეების იდეების პროექტების რეალიზაციისათვის. ყოველდღიური საქმეები შემოიფარგლეთ, გადადით პრინციპზე შვიდჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, 20 ივლისის შემდგომ მოგეცემოთ უკვე თავისუფალი იმპროვიზაციის შესაძლებლობა. და თევზების ინტუიცია მზარდია, მგრადია, სხვა შორის თევზების ენერგოტონუსი შემოჯებესება ეს კარგია პოზიტიური შანსები შესაძლებლობები მათ მიეცემათ მათ შორის შემოქმედებითი კუთხით მაგრამ გახსოვდეთ საერთო ნეგატიური სიტუაცია და გახსოვდეთ ილუზიების ალბათობა ისე მაგალია თქვენს ხორებაში ამიტომ ადამიანს ნუ მიაკერებთ იმ თვისებებს რომ ეს მას არ აქვს მაგრამ თქვენ გიდათ რომ ის ესეთი იყოს შეცდომის ტოლფასია გახსოვდეთ რომ თქვენების ალბათობა ამ პერიოდში მაგალია ყველაფერს ნუ დაუჯერებ და ცრემლებამდე ნუ მიყავთ თქვენი თავი რეალისტები გახდით და რეალისტურად იმოქმედეთ მაშინ იქნებით გაცილებით მეტად წარმატებული ვინც გაცილებული ის შეიძლება რაღაცაა.